ავა რომელი იძახუდით პამიდორები ვედრებში არ გაიხარებსო. აი აქედან გაჩვენეთ. აი. აი ჩემი პამიდორები. აი. 6 ჯიშის პამიდორი მაქვს აქ. ეს ჩერი. აი. ჩერი. ახეთ აგი. აი. ჩერი. აი. ყურძენივით ასხია. აი ერთი დამწიფებულა კიდეც. და დაიწყებს მწიფობას. აი ეს ჩერი. ეს ბიგფუდი. აი. აი. აკ. აი. აი ეს სლივკა. სლივკა ნახეთ რა. ნახეთ სლივკა. შეხედეთ. აი. აი. აი რამდენი ასხი სლივკას. აი. ოჰოჰოჰო. სა ჩავა კონსერვებ. ეს მანუსა. აი. აი. მანუსები. აი. კაკი. კაკები. აი. აი რამხელებია. ბე. აი რამდენია. აი. აკეთ. ჯოპორტულა. აი, ჯოპორტულა ნახეთ რა ნაირი. დაჯღანულია, მარა გემრიელია. ზე ყველაზე ძნელი გასაზრდელი ჯოპორტულა. ძალიან სწრაფად ვირუსდება. აი კი. აი, ჯოპორტულები ნახეთ როგორი. დამანჭულები. მარა გემრიელები. აი. ექსი სხვადასხვა ჯიში მაქვს. აი. აი რა სიმაღლეებია. აი. აი. აი ესეც ესე.